ფოტოები უფრო მეტს ამბობს, ვიდრე 1000 სიტყვა. დიახ, ეს სიმართლეა. ფოტოები არის ცოცხალი მოგონებები, რომლებიც მთელი ცხოვრების განმავლობაში რჩება. გაინტერესებთ, როგორ შევქმნათ დაუვიწყარი ფოტოსესია? გამარჯობა, მე დავით გრაფი ვარ და დღეს გაგიზიარებთ რამდენიმე რჩევას, რომელიც დაგეხმარებათ ამაში. ფოტოსესიის გასაღები არის კარგი კომუნიკაცია ფოტოგრაფთან. სანამ ფოტოსესიას დაგეგმავთ, გაესაუბრეთ ფოტოგრაფს თქვენი იდეების, სურვილის და მოლოდინების შესახებ. ფოტოგრაფი დაგეხმარებათ აირჩიოთ სწორი ლოკაცია, სტილი და ფერები. ასევე ღიად განიხილეთ თქვენი კითხვები და მოლოდინები. აირჩიეთ ლოკაცია, რომელიც შეესაბამება თქვენ სტილს და ფოტოსესიის თემას. აირჩიეთ ისეთი ტანსაცმელი, რომელშიც თავს კომფორტულად, გამორჩეულად და თავდაჯერულად გრძნობთ. ამავდროულად იგი შეესაბამება ფოტოსესიის სტილს. აქსესუარები დაგეხმარებათ შექმნათ უნიკალური და დაუვიწყარი იმიჯი. გამოხატეთ ის ემოცია, რომელიც გინდათ რომ აღიბეჭდოს ფოტოებზე. იყავით ლაღი, თავდაჯერებული და მრავალფეროვანი. ნუ შეგეშინდებათ ექსპერიმენტების, იდეების რეალიზაციაში ფოტოგრაფი დაგეხმარებათ. მზად ხართ შექმნათ შთამბეჭდავი და დაუვიწყარი მოგონებები? დაიმახსოვრეთ, კარგი ფოტოგრაფი არა მხოლოდ აღბეჭდავს მომენტებს, არამედ ქმნის ემოციებს. რას ფიქრობთ ფოტოსესიამდე პერიოდზე? გაქვთ კონკრეტული კითხვები? დაწერეთ კომენტარებში და მოხარული ვიქნები გიპასუხოთ. მეტი მსგავსი ვიდეოების სანახავად დააფოლოვეთ ჩემი არხი.